მოგესალმებით ილიას მშობლიური ყვარლიდან. სიამოვნებით ვუერთდებით კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის ახალ რუბრიკას ონლაინ ექსკურსიები. ამ პატარა რეპორტაჟით გვინდა შეგახედოთ ილია ჭავჭავაძის ყვარლის სახელმწიფო მუზეუმის საექსპოზიციო შენობაში, რომელიც ილიას კარ-მიდამოს 1978 წლიდან ამშვენებს. შენობა ცნობილი არქიტექტორის ვიქტორ ჯორბენაძის პროექტით აშენდა. ის თავისი უჩვეულო ვიზუალით ყოველთვის იწვევს დამთვალიერებლის აღფრთოვანებას. მუზეუმის კარს შეხსნით და პირველად აქ შემოაბიჯებთ. ამ წითელ ხალიჩას მეორე სართულზე ავყავართ და საგამოფენო დარბაზში ვხვდებით. აქ მუზეუმის ექსკურსიამწყლები მოსულ სტუმარს ილიას ცხოვრებასა და მოღვაწეობის შესახებ ესაუბრებიან. ვიტრინებში წარმოდგენილია ილიასეული წიგნები, საოჯახო და პირადი ნივთები. საგამოფენო დარბაზის სამკუთხედს ილიას კაბინეტის სახე აქვს მიცემული. აქ დგას მწერლის სამუშაო მაგიდა, სკამი, კარადები. კარადებში განთავსებულია ბროქაუზისა და ეფრონის ენციკლოპედიური ლექსიკონი, რომლის ერთ-ერთ ტომშიც შესულია ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფია მისივე სიცოცხლეში. ნივთები გადმოტანილია თბილისის ივერიის რედაქციიდან. მაგიდაზეა გაზეთი ივერიის 1 წლის ტირაჟი ერთად აკინძული, აქვეა ილიას ხელჯოხი და საფერფლე ივერიის პრინტით. მოგეხსენება 1987 წელს საქართველოს სამოციქულო ეკლესიამ ილია ჭავჭავაძე წმინდანად შერაცხა. მუზეუმშია დაბრძანებული წმინდა ილია მართლის ხატი, რომელიც ჩვენმა პატრიარქმა, უწმიდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ დაწერა და მუზეუმს საჩუქრად გადასცა. 2 აგვისტოს წმინდა ილია მართლის ხსენების დღეს მუზეუმში ყოველთვის დიდი საზეიმო პარაკლისი იმართება. საექსპოზიციო დარბაზის პირველ სართულზე ფერწერული ნამუშევრების გამოფენაა. აქ წარმოდგენილია ლადო გუდიაშვილის, გიგო გაბაშვილის, დიმიტრი ერისთავის, უჩა ჯაფარიძის, ქეთევან მაღალაშვილის, გიგი კეშელავას, ვახტანგ ჯაფარიძისა და სხვათა ნამუშევრები. მუზეუმს თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ასკაციანი სააქტო დარბაზიც აქვს. ამავე შენობაშია განთავსებული ფონდსაცავები, სადაც დაცულია ილიასა და ოლღას პირადი ნივთები, უნიკალური წიგნები, გამოჩენილი მხატვრების მიერ შესრულებული ფერწერული ტილოები, საარქივო მასალები, ილიას ხელნაწერები, ფოტოარქივი, საგაზეთო მასალა და სხვა.
მოგესალმებით ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო მუზეუმის მემორიალური ნაწილიდან. ეს გახლავთ ილიას მშობლებისეული სახლი, სადაც გაიზარდა ილია 10 წლამდე. სახლი შედგება 3 ოთახისაგან, საჯალაბო, სასტუმრო და საძინებელი ოთახებისაგან. სახლი გახლავთ რესტავრირებული და პირვანდელი სახე აქვს შენარჩუნებული. მას წინ მოდგმული აქვს დიდი აივანი და გვერდით მიშენებული აქვს სახლზე დიდი მარილი. ოთახებში მოთავსებულია ილიას მშობლებისეული ავეჯი და ნივთები, რომლებიც ასევე გახლავთ რესტავრირებული. ჭავჭავაძის და საგვარეულო მარანი, რომელიც აღდგენილი გახლავთ დაახლოებით 80 წლებში, რადგან როგორც ისტორიულად ცნობილია, აქ ყოველთვის ყოფილა მათი საგვარეულო მარანი. სამწუხაროდ იყო პერიოდი, როდესაც აქ იყო შეცვლილი ეს ყველაფერი, იყო ცნობილი თეატრი, მაგრამ როგორც ცნობილია, ასევე დიდი მოწადინებით ჩვენი დირექტორის მიერ, ყოფილი დირექტორის, რომელიც გახლავთ 10 გარდაცვლილი ილო ბეროშვილი, ცნობილი პიროვნება, მისი დიდი მეცადინეობის და შრომის შედეგად ეს მარანი იქნა დაბრუნებული, მიღებული იქნა პირვანდელი სახე და გამორჩეულია იმით, რომ სწორედ პირვანდელი სახე აძლევს იმ საშუალებას, რომ წარმოვიდგინოთ თუ როგორ შრომობდა ჩვენი წინაპარი და რა დატვირთვა ჰქონდა ყოველთვის მარანს. მარანი იყო იგივე ნოესკიდობანი, რადგან თუ გაუწევთ ვარავთ თვითონ მარანის ფორმა, საწნახელები სწორედ ასოცირებას იწვევს ჩვენში ამისა და როგორც ცნობილია, ქართველთა ტომები ყოველთვის მოხსენიებული იქნენ როგორც ნოეს და იაფეტის პირდაპირის გამომავალი და აქედან გამომდინარე, ამ მარანს სწორედ ყოველთვის საუკუნეების მანძილზე ასეთი დატვირთვა ჰქონია. მარანში 37 ქვევრი გახლავთ მუშა მდგომარეობაში და ტრადიციულად როგორც ცნობილი გახლავთ ილიაობა დღეს. აქ ყოველთვის სიმბოლურად იწურება ყურძენი, როგორც უყვარდა ილიას თავის სიცოცხლეში და როგორც უყვარდა ჩვენს წინაპარს. მარანში ყოველთვის განლაგებულია ბუხარი. ანუ ის კუთხე, სადაც ოჯახის წევრები თუ კი ჰქონდათ ამის საშუალება ატარებდნენ დროს. რადგან საქართველოში ყოველთვის ომიანობის დიდი პერიოდი იყო და მშვიდობის ნაკლები პერიოდი, მაგრამ რადგან აქ ყოველთვის იმართება სიმბოლურად ილიაობა დღეს, ის ტრადიციული სუფრა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველა მომსვლელი მარანში ატარებს დროს და აჭაშნიკებენ ძირძველ ტრადიციულ ტექნოლოგიით დამზადებულ ქართულ მშრალ ღვინოს. მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ კოშკი, რომელიც გახლავთ მე-17 საუკუნის ნაგებობა, რა თქმა უნდა, იგი არის რესტავრირებული და შენარჩუნებული აქვს პირვანდელი სახე. შემოგზავნით შიგნით და უკეთ დავუდგენიოთ. მოგეხსენებათ, ყვარლის ჩრდილოეთის მხრიდან ესაზღვრება დაღესტანი, სადაც ცხოვრობდნენ ლეკები. ისინი ძალიან მოულოდნელად საცალფეხო ბილიკებით განმოდიოდნენ, თავს ესხმოდნენ ყვარლის მოსახლეობას და შესაბამისად აწიოებდნენ მათ. ამიტომ, ვისაც ჰქონდა საშუალება თავისი საცხოვრებელი სახლიდან არც თუ ისე შორს, აშენებდნენ ასეთი ტიპის თავდაცვითი ნაგებობის კოშკებს. კოშკი შედგება 3 სართულისაგან. პირველ სართულზე ამ კოშკში ინახებოდა სურსათსამოვაგე, მეორე სართულზე ასევე ლეკიანობის დროს თავსაფარებდნენ ქალები და ბავშვები, ხოლო მესამე სართულზე და ასეთი ტიპის სათოფურებთან განლაგებულნი იყვნენ მეომრები და მინდა გითხრათ, რომ სიმბოლური იყო ილიას დაბადებაც, როდესაც ერთ-ერთი ლეკიანობის დროს 1827 წლის 8 ნოემბერს ამ კოშკში მეორე სართულზე თავად დაიბადა ილია ჭავჭავაძე და მოგვიანებით უკვე როგორც თავადაც კარგად იცით, თვითონ იქცა ჩვენი მამულის ენის სარწყმოების ციხესიმაგრედ და დამძვრად. შეგვიძლია ავიხედოთ ზემოთ და ნახოთ მისი დაბადების ადგილი. მოგესალმებით. ილია ჭავჭავაძის ყვარლის სახელმწიფო მუზეუმის ეზოში რამდენიმე შენობა ნაგებობა დგას. მათ შორის გახლავთ ეს წლის წისქვილი, რომელიც მდინარე დურუჯის წყლით მარაგდება. რესტავრირებულია, ნაშენია ქვით და გადახურული გახლავთ კრამიტით. შეგვიძლია შევიხედოთ შიგნით. აქ ფქვავდნენ მარცვლეულს. ჰქონდათ ბუხარიც. 90-იან წლებში მუზეუმს წისქვილი აუმოქმედებია და ყვარლ მოსახლეობას აქ მოქონდა სიმინდი და ხორბალი დასაფქვავად.
ეს გახლავთ არხი, საიდანაც მოედინებოდა წყალი და ატრიალებდა წისქვილის ქვას. ყვარელში ილიას ეზოში დგას საუკუნეების კაკლისხე, რომლის ჩრდილქვეშაც ირწეოდა ერის მამის ილია ჭავჭავაძის აკვანი. ხე დროთა განმავლობაში დაზიანდა, მაგრამ სასწაულია ის, რომ როგორც ახალგაზრდა ძირი, ისე გვაძლეს ნაყოფს. ამ კაკლის ჩრდილქვეშ ყვარებია ილიას გლეხების შეკრება და მათთან საუბარი. მათგან იწერდა ხალხურ ლექსებს და ძველ თქმულებებს. ილიას ბავშვობიდანვე მოსდევდა გლეხებისადმი სიყვარული. თავადი ჭავჭავაძე მთელი სიცოცხლე ბრძოლობდა ბატონყმობის გასაუქმებლად. მან საკუთარი მიწები გადასცა გლეხებს და გაათავისუფლა ყმობისგან. ჭავჭავაძის ეზოს დღეს აქვს სამუზეუმო სახე. ილიას დროს სოფლურად ყოფილა მოწყობილი, რადგან ილია სოფლის მეურნეობაში კარგად ჩახედილი იყო. მან შემოიტანა ევროპიდან ხილის ახალი ჯიშები. გრძელდინა ფუტკარიც ილიას შემოყვანილია, რომელიც კახეთშია გავრცელებული და გემრიელ თაფს იძლევა. ილია სოფლის მეურნეობაში იღებდა მონაწილეობას და ჯილდოვდებოდა ოქროს და ვერცხლის მედლით. ბოლოს მან 1903 წელს მიიღო პეტერბურგში მონაწილეობა, სადაც წარდგენილი ჰქონდა თავისი საკონსერვო ქარხანაში დამზადებული კურკოვანი მცენარე ატამი, რომელიც პატარა ტოტით და ფოთლით ჰქონია შენახული და რაც არომატს უნარჩუნებდა ნაყოფს. ამით გააოცა მან მონაწილენი და დაიმსახურა კიდეც ოქროს მედალი.